რა ზუგი რომ ხვალ რუსეთში არ გავიდეს. დიდი რაღაცაა ზუგი წიწკი. თელ ჩენზი ეს კანონის ხება თუ არა ყოველ შემთხვევაში რა კონფაქტია და მე უკვე ქვეყნის შენებაში რომ გადაგვაქვს რა მარკო პროტესტი არა. ეგეთია ჩემთვის ზღაპრი. მარკო ფიდი პოლიციელები არ არიან, მაგრამ არიან ძალიან კარგი ადამიანები. დავწყო უკვე? თათია, 19 წლის, ვარ მოქალაქე, სტუდენტი, აქტივისტი და შვილი. მე ვარ მელანო, 52 წლის, თათიას დედა, საამაყოშვილის, რომელიც ძალიან მიამაყება. და დგევარ და ვიდგები ჩემი შვილის გვერდით, იქამდე სადაც საჭირო იქნება და როდესაც საჭირო იქნება. დღეს ვიბრძირო ვიცხოვრო ევროპულ საქართველოში. არა რუსულ კანონზე. დღეს ვიბრძირო ხვალ რუსეთში არ გავიყვიძო. რა იფიქრე, როცა გაიგერო აქციაზე ვიდექი? ვიფიქრე ის, რომ ნამდვილად გაიმარჯვებდი, ნამდვილად მიამაყებოდა, რომ გავიგე იქიდექი და დღესაც მიამაყება, რომ დგახარ იქ. ქონდა თუ არა ჩემი მხარდაჭერის იმედი? იქიდან გამომდინარე, რომ პირველად არ ხდება ისე, რომ აქციაზე ვდგავარ და რაღაც საფრთხე მომხრება, იმიტომ რომ თუნდაც გვარბევენ რაღაცე მსგავსი. მე თქვა უნდა მქონდა მხარდაჭერის იმედი, იმიტომ რომ წინა წელსაც ზუსტად იგივე შემთხვევები იყო და არ მქონია რაღაც წინააღმდეგობის შემთხვევა შენში. გეშინია თუ კი რისი, თუ არა რატო? არ მეშინია. იმიტომ არ მეშინია, რომ დღეს საქართველო ფეხზე დგას და იმის იმედი მაქვს, რომ შევა ევროპაში. გეშინია თუ კირისი, თუ არა რატო? ერთადერთი რისიც მეშინია არის ის, რომ საქართველო არ გახდეს რუსეთი. არ მეშინია, იმიტომ რომ იმდანად ერთიანები ვართ და იმდანად დიდი მუხტია საზოგადოებაში და იმდანად დიდი სიყვარული ტრიალებს, რომ ესეთი სიყვარული მე პირადად არ მიგრძნი არასდროს ხალხთან ქუჩაში. და არ მეშინია, იმიტომ რომ ვიცი, რომ ამ მუხტს და ამ ენერგიას ვერაფერი ვერ გააქრობს საერთოდ. შესაბამისად, ვერც რუსეთში ვერ გავაღვიძებ. არ გამოვახარ. პირველი დარბევის დღე. პირველი დარბევის დღე. პირველ დღეს ვიყავი სახლში. უყურებდი ინტერნეტით რა ხდებოდა. და ცოტა შემეშინდა, მაგრამ მე უკვე აღარ მეშინოდა, იმიტომ რომ ვიცოდი რას იზამდით. ვიცოდი რომ იბრძოდით. ისიც ვიცი რომ არ გეშინია არც დარბევის, არც სპეცრაზმის, არც გაზის და არაფრის, იმიტომ რომ მე შენ მეამაყები და მაქვს შენი იმედი. თათიას როცა შეეხენ, გავიხსენებდი იმას, რომ მომივწერე როგორ ახარ მეთქი და მომწერა რამდენიმე ხნის მერე, რომ უკვე გადავრჩი, კარგად თავარ. სიკვდილს თვალებში ჩავხედე ამ წუთში. მეთქი რატომ და 1-15 ბოთლი გაზის ბალონი გვესროლეს და დამეცალა თავზე და ბალონი აფეთქდა ჩემ ფეხებში. და უკვე წარმოვიდგინე იქ რა მოხდებოდა და თათია როგორ იქნებოდა, მაგრამ მაინც ის მივწერე, გამაგრდი, ნუ გეშინია, თავს მიხედე და გააგრძელეთ ბრძოლა. პირველი დარბევის დღე. ხო. პირველი დარბევის დღეს არ ვიცი, ან ველოდებოდი, ვიცოდი, რომ მსგავსი რაღაცები მოხდებოდა, მაგრამ მაინც ბოლომდე რაღაცნაირად იმედი მქონდა, რომ ესე უცებ არ დაიწყებდნენ ყველაფერი, ანუ ესე უცებ ომს არ გამოგიცხადებდნენ თავრობა, მაგრამ არ ვიყავი მომზადებული, სიმართლე რომ გითხრა.
არაფერი არ მქონდა წაღებული, პირბადიც კი არ მქონდა, არც ფიზიოლოგიური არ მქონდა წაღებული საერთოდ. მაგრამ არ ვიცი, ანუ უცებ საიდანღაც მოვიდნენ, ერთმა პირბადემ მოწოდა, მეორემ თვალებზე რაღაც სათვალი ამოფარა, მესამე მოვიდა და ფიზიოლოგიურს მას ხავდა, როცა ციტაკე სპრეი შეგვესხეს. არ ვიცი, ძალიან უცებ, ყველანაირი აღჭურვილობა აღმოაჩინდა, რაც მქონდა. მაგრამ ანუ შიში არ მქონია, პირიქით, ანუ ჩემ მეგობრებს თუ ცოტა შეეშინებოდათ იმის, რომ ან ჭავლი იყო, ან რეზინის ტყუებშიც როდენ რაღაც ეგეთი, ვეუბნებოდი, რომ ცოტა წინ მივიდეთ, იმიტომ რომ ჩემი ზოგადად წინ უფრო არ არის საშიში, იმიტომ რომ თუ მაგალითად გაზს ისვრიან, შოუს მანძილზე ისვრიან გაზს და უკვე, ანუ სპეციალურად ახლოს ხარ, უფრო უსაფრთხო ხარ, თუ ნუ ხელი არ მოკიდეს და იქ რამე არ დაგვარდეს, მაგრამ ხო, ყველას ვეუბნებოდი, რომ მეთქი წინ გადავიდეთ, წინ გადავიდეთ, წინ გადავიდეთ, შიში არ მქონია არასდროს და სულ მინდა, რომ წინ მიდგე და თვალებში უყურო ყველანაირ რობოკოპი იქნება, პოლიციელი იქნება, ეს თუ არ ვიცი. ყველას მინდა რომ თვალებში უყურო. ერთ ისტორიას მოგიყვები, რომ აღარ შეგეშინდეს, იმიტომ რომ მარტო ცუდი პოლიციელები არ არიან მანდ რა. არიან ძალიან კარგი ადამიანებიც, რომლებიც სახელი არც ერთის არ ვიცი, მაგრამ გავიცანი მაინც, პოლიციელები გავიცანი. მოკლედ, ძალიან უცბად ჩავკეტეს პარლამენტის უკან ტერიტორიაზე, იმიტომ რომ უნდა გამოეყვანათ პარლამენტარები და სპეცრაზმი ჩააყენეს ეს მთელი წყლის ჭავლი მოიყვანეს და ყველაფერი და წინ კორდონი იდგა პოლიციის, სულ წინ ვედექი პოლიციის, წინ ვიდექი რა. და ისაა, ესე ვქო, ერთი პოლიციელები გადიოდნენ უკან ხაზი უნდა ხაზში უნდა ჩამდგარიყვნენ და გადაევსოთ უკან და ერთმა პოლიციელმა გამოიარა მზესუმზირა შეჭამდა და მეთქი ცოტა მეც მომეციტკო და გამიყო მზესუმზირა შეჭამით ნიდეკით ესე აქციაზე. ძალიან კარგი დამოკიდებულებით იყვნენ ეგენი და რაღაც ხუმრობებს ვამბობდი პოლიციელებზე რომ მეთქი ესენს დაიღალნენ თქო ჩვენ აი თქვენს დაისვენეთ ჩვენს დაგვასვენეთ თქო და რაღაცებს ვეუბნებოდი და ერთი პოლიციელი იდგა, აი ძალიან საყვარელი ტიპი იყო, არ ვიცი, აი ძალიან მინდა რომ მაგ ადამიანის სახელი მაინც ვიცოდე, იმიტომ რომ ძალიან კარგი ტიპი იყო. და ისა ესე ქვია, ხუმრობებს რომ ამბობდი, ერთ პოლიციელს ეცნებოდა, აი ძალიან, ოღონდ არ იმჩნევდა, რომ ეცნებოდა, რომ სიცილი რომ უნდა და ტრიალდებოდა რა. ბოლოს ვუთხარი, რომ მეთქი შენი სახელი მაინც მითხარი, თქო, რომ ვიცოდე, თქო და არაო, სახელსო ვერ გეტყვიო და ცოტა ხანში მოგვაწვა პოლიციის კორდონი და უკან მომიწია გადმოსვლა და ჩემს წინ გოგოები იდგნენ და მეთქი ამკაც თან ვეუბნებოდი რომ მეთქი შენ ხო არ გცემი მეთქი რა შენ ხელი არ დაგვარტყა ძალიან თქო და არაო ეს თვალით მანიშნა რომ არაო და სპეციალიზმი რომ წამოვიდა ბოლომდე უყურადი ამკაც ან სანამ პოლიციელები სულ უკან არ გადაიწვნენ და სპეციალიზმი უკან არ გამოვიდა აი ბოლომდე ვაკვირდებოდი ამკაც და ესე იდგა და აი არც კი განძრეულა ნაბიჯიც კი არც წინ და არც უკან არ გადაუდგია ესე იდგა ეს კაცი და არ ვიცი ძალიან მინდა რომ მაგ ადამიანის სახელი მაინც ვიცოდა და იმიტომ რომ აა ძალიან დიდ პატივცემ რა მადლობა მაგ საქციელისთვის. არც ერთისთვის ხელი არ დაურტყავს, ზუსტად ვიცი, იმდენად ძალიან თბილად და სიყვარულით გიყურებდა ყველას. როგორი იყავით შენ სასახლეში? შენ სასახლეში ვიყავი უკვე სტუდენტი. და ის სტუდენტობა მე ძალიან კარგი მქონდა. ვიყავი ბედნიერი. უდარდელი, არაფერი. უდარდელი. ჩემს აქში ვიყავი. მე არ ვარ უდარდელი დღეს საქართველოს. შენ როგორი ყავი უდარდელი? მაშინ. უდარდელი რას ქვია რა? უფრო შენ ბავშვობასთან შედარებით და შენ სტუდენტობასთან შედარებით, მე უფრო წყნარი სტუდენტობა მქონდა იმ პერიოდში. არიყო ამხელა არეულობა, არიყო ამხელა დაძაბულობა. და რა ვიცი, ჩაულებრივი სტუდენტი ვიყავი. 9 აპრილი მახსოვს ძალიან კარგად. მაშინ უკვე სკოლაში დავდიოდი ჯერ კიდევ. 9 აპრილი რო იყო და ძალიან მახსოვს სტუდენტები იყვნენ თბილისიდან ჩვენთან ჩამოსული. რაღაცას გვიკითხავდნენ ხოლმე რა და ღამე უკვე რო გათენდა უკვე თქვეს რომ აბა 9 აპრილი მომხდა ასე რუსებმა ნიჩბებით ჩახოცეს ამდენი ხალხი და იყო რაღაც ძალიან საშინელი მომენტი იმ მომენტში პირველად წავედი აქციაზე ჩვენთან რაიონში სტადიონზე ჩატარდა დიდი აქცია
სადაც დაუწვი ჩემი კომკავშირის მანდატი. ძალიან კარგი შეკითხვა არის. რა არის ჩემთვის თავისუფლება? ჩემთვის თავისუფლება, ვერ წარმოგენია თავისუფლების განსხვავება, იმიტომ რომ თავისუფალ ქვეყანაში დავიბადე, ოჯახში თავისუფლად ვიზრდები, არასდროს არ შეგუზღუდიო, არც დედაჩემს, არც ჩემს ოჯახის წევრებს, არავის არასდროს არ მქონია ის შემთხვევა, რომ ვინმე შევეზღუდე და იმიტომაც ვერ ვეგუები იმას, რომ ვიღაცები ცდილობენ, რომ რაღაცებში ჩაგუკეტონ, ჩარჩოებში მოგვაქციონ. არ მესმის ეგ. არასდროს არ ყოფილვარ მან და ვერთერთს ვერ გავიგებ. ან მან ცხოვრებას, არ ვიცი, არავის არ უსურვებ. და შენც რა არის თავისუფლება? ჩემთვის თავისუფლება არის ის, რომ პირველ რიგში ჩემი შვილები იცხოვრებენ თავისუფალ ქვეყანაში. არ ექნებათ თავიანთი აზრის გამოხატვის უფლების შიში, რომ რაღაცას იტყვია და ვიღაცა რაღაცას დამართებს. მე თვითონაც თავისუფალი ადამიანი ვარ, ცხოვრობ თავისუფალ საქართველოში და უნდა ვიცხოვროთ თავისუფალ საქართველოში. ასე რომ მინდა თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრება. ჩემ შვილებთან ერთად, რა თქმა უნდა. რატომ არის რუსული ეს კანონი? ეს კანონი რუსულია, იმიტომ რომ აი მუხლებს რო თავი დავანებოთ, მუხლებითაც ძალიან კარგად წავიკითხეთ და ზეპირად წაწერთ, ძიმით ვიცით თელ ჯენზი ეს კანონი ხმებმა თუ არა ყოველ შემთხვევაში ჯენზებზე თავსულად შემიძლია რომ პასუხისგებლობა ავიღო და ვთქვა რომ მართლა წერტი, ძიმით ვიცით ეს კანონი და მუხლებს რო თავი დავანებოთ, რუსულია, იმიტომ რომ მარტო რუსებს მოსწონთ. აი თელი მსოფლიო, ელჩები, არ ვიცი, ევროპარლამენტარები, ყველა გამოდიან და გვეუბნებიან, რომ არ გინდათ ეს კანონი. ეს კანონი გაშორებთ ევროკავშირს. და მარტო გამოდიან რუსები. მარტო მაგათ მოწონთ. აი რა გვინდა მეტი მაგალითი? აი რა მნიშვნელობა აქვს? სულ ოქროები იყოს იმ კანონში ჩაწებებული. რა მნიშვნელობა აქვს რა წერია კანონში, როცა მარტო მტერს მოწონს? რაც მტერს მოწონს, ის ანუ ჩვენთვის სასიკეთო არ არის და ვერც იქნება. ჯერ პირველ რიგში მოსწონთ მართლა ივანიშვილს და მის 83 მონას, რომელსაც მოსწონს ეს კანონი, დანარჩენს არავის არ მოწონს. და არ მინდა რომ მე მომწონდეს ეს და ჩემ შვილებს, ჩემ შვილების მეგობრებს, თაობას, მომავალი თაობა არის დაბადებული თავისუფალ საქართველოში, დემოკრატიულ საქართველოში და უნდა გქონდეთ გზა ევროპისკენ და არა რუსულ კანონს ამიტომ. რა ეტყოდი შენ თანატოლებს? ჩემ თანატოლებს ვეტყოდი, რომ არაფერს არ შეგეშინდეთ. აი საერთოდ არაფერს, იმიტომ რომ ძალიან კარგად გამოჩნდა ჩვენ თაობაში ამ ფრაზის მნიშვნელობა, ყველა ერთისთვის, ერთი ყველასთვის. არ ვიცი, მე მგონია, რომ ეს აქცევი რომ დამთავრდება, ეს მუხტი მაინც გაგრძელდება ჩვენში, რომ ერთ თუ რამე გაუჭirdება, აი მგონია რომ სულ ესე იქნება რა, აი ჯგუფ დაიტოვეში რაც ხდება და აი მინდა რომ ეგეთი საქართველო იყოს რა. აი გთხოვთ რომ ჩემ თანატოლებს გთხოვთ რომ ის მუხტი რაც თუნდაც მაგ ჯგუფიდან დაიწყო და აქციაზე რეალურ სივრცეში გადმოგვაქ, აი ეგ მუხტი გავაგრძელოთ მთელი ცხოვრება და უკვე მე ჩვენ შვილებს, ჩვენ შვილიშვილებს, დიშვილებს, მიშვილებს, აი ჩვენზე პატარებს მაგალითი მიცეთ იმის რომ ესეთი უნდა იყოს საქართველო, ესეთი უნდა იყოს ურთიერთობები, მეგობრები. ხო, ამ თორე არ ვარ შეგეშინდა თავის რა. აი მაგ მუხტს გაყევით, მაგ ენერგიას რაც გვაქვს. უკან არ დაიხიოთ არაფრის გამო. და ხო, წინ, მარტო წინ. უკან არც ერთი ნაბიჯი თუ კან. მარტო წინ. და შენ რას ეტყოდი დედებს? მე ვეტყოდი დედებს იმას, რომ გამოდით, დავდგეთ ჩვენი შვილების გვერდით,
გაუმაგროთ მხარი ერთმანეთს, მივცეთ ძალა ჩვენ შვილებს იმისთვის, რომ იცხოვრონ თავისუფალ ქვეყანაში, იცხოვრონ დემოკრატიულ ქვეყანაში და თქვენც არ შეგეშინდეთ არაფრის რა. დადექით თქვენი შვილების გვერდით, დავდგეთ ერთმანეთის გვერდით, ჩვენი შვილების მეგობრების გვერდით და წინ ევროპისკენ. როგორი ზღაპრის ბოლო? როგორია ზღაპრის ბოლო? ზღაპრის ბოლო როგორია და ეს გამოდიან ჩვენ ზღაპარში. პარლამენტიდან ეს დიდი ჩემოდნებით მოდიან. ალაგებენ ყველაფერს რაც აქვს, აი მართლა არ მენანება არაფერი. წაიღენ რაც მოაგროვეთ, რაც ჭამეთ, რაც ჯიბებში ჩაილაგეთ. აი დეპუტატებს ვეურვები. ყველაფერი ჩაილაგეთ ჩემოდნებში, არ დატოვოთ არაფერი რა. ყველაფერი ჩაილაგეთ და მიბრძანდით. და ეს დიდი ჩემოდნებით გამოდიან და მიდიან პარლამენტს ცლიან, აი საერთოდ ცარიელია პარლამენტი და მეორე დილა თენდება ჩვენ ზღაპარში. ეს პარლამენტი რაღაც უფრო ფერადია, ლამაზია, სუ ახალგაზრდები არიან, სუ აი ჭკვიანი ხალხი ზის და რაღაც დიტო სამხარაძეები და ოხანაშვილები და რაღაც ლამაზები რა, აი აქციებზე რო ვართ ერთმანეთს რო ვუყურებ და ყველას ყველა რო გველამაზება და რაღაც ძალიან ლამაზები ვართ. და რაღაც ქვეყანას ვაშენებთ და ყველა ერთიანად გამოდივართ და რაღაც აგურზე დადებას ვიწყებთ და ერთიანი მოხდეთ, აი ეს რაც გვახაქციებს და მე უკვე ქვეყნის შენებაში რო გადაგვაქ რა, მარტო პროტესტი არა. ეგეთია ჩემთვის ზღაპრის ბოლო. ან კეთილია. ვისთვის როგორ? ხო. ჩვენთვის კეთილია და